დღემშვიდობისა მოგესალმებით. გამარჯობა, ყველას მივესალმებით. როგორ გრძნობ გიორგი თავს წვიმიან ბათუმში? შესანიშნავად ბათუმი და წვიმა სინონიმებია და შესაბამისად როცა გამოურევს ხოლმე მზიანი ამინდის შემდეგ უხდება ხოლმე ჩვენს ქალაქს ცვარი და ნამი. ხო, როგორც ჩვენი სინოპტიკოსი კობა ფარტენაძე ამბობს, არ უნდა მოვიწყინოთ, ძალიან მალე გამოიდარებს და სწორედ ის ამინდები გვექნება, რომელიც ჩვენ ძალიან მოგვენატრა და ძალიან გვინდა. ახლა საინტერესო არის თუ რატომ უნდა გაატაროს ჩვენმა მაყურებელმა ჩვენთან ერთად მომდევნო საათ ნახევარი, ამისთვის უნდა ვნახოთ ანონსი და გავიგოთ თუ რა თემებზე ვისაუბრებთ დღეს გადაცემის განმავლობაში. დღეს გადაცემაში ნახავთ აჭარის კულტურის სამინისტროს სიახლეებით და შემოქმედებითი პროექტების მხარდაჭერა. თემაზე ვრცლად ისაუბრებს აჭარის კულტურის მინისტრის მოადგილე ირმა აბულაძე. პოეტ ნანა ცინცაძის შემოქმედებითი ღონისძიება ვიხილოთ ნონა მგზავრიძის პირდაპირ ჩართვაში. წიგნისა და საავტორო უფლებების მსოფლიო დღე. გადაცემის სტუმარია სოფო ღლონტი. რამდენად მნიშვნელოვანია ენების შესწავლა და როგორია სწავლების მეთოდიკა სკოლებში. თემაზე ვრცლად ისაუბრებს ინგლისური ენის მასწავლებელი ნათია მეგრელიძე. თოჯინების თეატრის გასტროლები ბულგარეთში. გადაცემის სტუმარია თოჯინების თეატრის დირექტორი ირაკლი კიკვაძე და მსახიობი სალომე ცაგურია. ესე იგი ძალიან კარგ თემებზე მოგვიწევს დღეს საუბარი. ნამდვილად. როგორც ყოველთვის. როგორც ყოველთვის ნამდვილად ჩვენ ვანებივრებთ ამით ჩვენს ერთგულ მაყურებელს და გიორგი ამითთან დაკავშირებით რა ვამბობდი, ანუ მოლოდინი რა თქმა უნდა გვაქვს, რომ ძალიან ცხელი და საინტერესო ზაფხული გვექნება და ამ მიმართულებით ბათუმი ყოველთვის გამოირჩევა ხოლმე რაღაცნაირად, თუმცა არა მხოლოდ ზაფხულში, აი მთელი წლის განმავლობაში მუდმივად ჩვენს ქალაქში ძალიან საინტერესო ღონისძიებები მიმდინარეობს ხოლმე და ეს ერთგვარ რაღაცნაირ ხიბლს მატევს ჩვენს ქალაქს. საინტერესო არის წელს რა ღონისძიებები, რა პროექტები იქნება დაგეგმილი, ამიტომ უნდა მოვიწვიოთ მე აჭარის კულტურის მინისტრის მოადგილე ირმა აბულაძე. მიმდინარე პროექტებზე, სიახლეებზე მასთან ერთად გავაგრძელებთ საუბარს. მოგესალმებით, გამარჯობა, მოგზავნით ქალბატონო. მიხარია თქვენიდან ახლა. ჩვენს მაყურებელს. მადლობა რომ ინტერესდებით კულტურის სამინისტროს იდეებით, პროგრამებით. ნამდვილად ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის, ასევე სასიხარულო არის. საინტერესო არის ამ ეტაპისთვის რა მიმდინარე პროექტები გაქვთ, რა სიახლეები გაქვთ და რას უნდა ველოდოთ. მინდა თამამად გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ კულტურის სამინისტრო ცალკე სტრუქტურად მცირე ხნის წინ ჩამოყალიბდა, ჩვენ გვაქვს საკმაოდ საინტერესო ხედვები და უკვე პრიორიტეტები განისაზღვრა. პირველი რაც თქვენს კითხვაზე გამახსენდა, ეს არის პირობითად შეიძლება ასე ვუწოდოთ 4 სეზონის მუსიკა, 4 სეზონის კულტურა. რაც ითვალისწინებს იმას, რომ ღონისძიებები და პროგრამა მთლიანად გადანაწილდება არა მხოლოდ ზაფხულის სეზონზე, არამედ 4-ვე სეზონზე. თუ კი ვამბობთ, რომ აჭარა არის 4-ვე სეზონზე საინტერესო ტურისტული თვალსაზრისით, აქვს თავისი ფერი, თავისი გემო, კულტურას აქვს თავისი ჰარმონია და კულტურის სამინისტრო შეეცადა, რომ აი ეს პროგრამები მთელი წლის განმავლობაში გადანაწილებული იყო, ისეთივე საინტერესო და სახალისო იყოს ზამთარი, როგორც ზაფხული. კი ბატონო. განსაკუთრებით კიდევ ერთი მთავარი პრიორიტეტი, რომელიც კულტურის სამინისტრომ განსაზღვრა, ეს არის მთის ფესტივალების და მთაში კულტურის უფრო მეტად განვითარება და ხელშეწყობა. სლოგანი პირობითად კულტურის სამინისტროსი არის ის, რომ კულტურა ყველა სახლში და ყველა სოფელში, სწორედ ჩვენი პროგრამებისა და პროექტების განხორციელების დროს განსაკუთრებული ყურადღება და მნიშვნელობა მიექცევა მთაში ფესტივალებისა და ღონისძიებების უფრო მეტად აქტიურებას და ჩატარებას. კი ბატონო. ასევე შეიძლება გავაგრძელოთ. კი, რა თქმა უნდა. ასევე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ამ ეტაპზე და ინიციატივა ეკუთვნის მინისტრ ქალბატონ ელის ობოლქვაძეს არის მუსიკალური აბონემენტი, რაც ითვალისწინებს იმას, რომ მთლიანად მთელი წლის განმავლობაში შეიქმნას ერთიანი კალენდარი, არა მხოლოდ კულტურის სამინისტროს, არამედ ჩვენი კოლეგა სამინისტროებთან ერთად, ასევე ტურიზმის დეპარტამენტთან, ახალგაზრდობის დეპარტამენტთან, ბათუმის მერიასთან ერთად და ეს კალენდარი შექმნის სტაბილურობას იმისას, რომ მაყურებელს მომხმარებელს საზოგადოებას მუდმივად გქონდეს წვდომა ჩვენ ღონისძიებებზე, რომელიც რეგიონის მასშტაბით განხორციელდება, შექმნის სტაბილურ
სმენელს, მაყურებელს, მომხმარებელს და ამავე დროს სტაბილურობის განცდა ექნებათ არტისტებსაც, ამაზე მიმდინარეობს მუშაობა და უახლოეს მომავალში ეს კალენდარი თქვენთვისაც, მედიისთვისაც და საზოგადოებისთვისაც იქნება ცნობილი. არაჩვეულებრივია. ასევე თქვენ გამოაცხადეთ, როგორც ჩემთვის ცნობილია, საგრანტო მხარდაჭერის კონკურსი, ხო? აი, რას მოიცავს ეს კონკურსი, ვის შეუძლია ამაში ჩაბმა და რა არის მიზანი ამ ყველაფრის? გარდა იმისა, რომ როგორც გითხარით, განისაზღვრა უკვე პრიორიტეტები, საომავლო გეგმები, ამავე დროს არის პროგრამები, რომელიც ყოველწლიურად ხორციელდება კულტურის სამინისტროს ეგიდით, ერთ-ერთი მათგანი სწორედ ეს არის კულტურის პოპულარიზაცია და შემოქმედებითი პროცესების მხარდაჭერა, რომელიც ორ საინტერესო ქვეპროგრამას მოიცავს. წლების განმავლობაში პრაქტიკა მაჩვენა, რომ ამ პროგრამის მიმართ არის ძალიან დიდი ინტერესი და საზოგადოებამ ახლოს ძალიან ბევრ საინტერესო ღონისძიებას. სწორედ ამის გათვალისწინებით ყოველწლიურად ხდება დაფინანსების გაზრდა 2025 წელში. ერთ-ერთი ქვეპროგრამის, რომელიც ითვალისწინებს ფესტივალებისა და ღონისძიებების ორგანიზებას, როგორც საერთაშორისო, ისე რეგიონული მასშტაბით, სწორედ 900.000 ლარი არის გამოყოფილი, ეს საკმაოდ სოლიდური თანხა იმისთვის, რომ ძალიან საინტერესო ღონისძიებები განხორციელდეს. განაცხადების მიღება მიმდინარეობს ამ ეტაპზე და სრულდება 24 აპრილის ჩათვლით, ანუ ხვალ სრულდება. განაცხადების მიღების შემდეგ შესაბამისი კომისია განსაზღვრავს უკვე გამარჯვებულებს, რომელთა პროექტების დაფინანსებაც მოხდება და რომლებიც შემდეგ წლის განმავლობაში განახორციელებენ აი ამ პროგრამის ფარგლებში გამარჯვებული პროექტების ავტორები. ერთ-ერთი მთავარი პირობა, რითაც კომისია იმუშავებს, ეს არის მხატვრული და შემოქმედებითი ღირებულება პროექტისა. პროექტის მაქსიმალური ღირებულება ერთი პროექტის ეს არის 80.000 ლარი, თუმცა არნიშნავს, რომ ყველა მიიღებს 80.000 ლარს, მინდა ვთქვა, შესაბამისი კომისია შესაბამისი კრიტერიუმების შედეგად დაჯამებული ქულების შედეგად გამოავლენს სხვადასხვა ნიშნით დაფინანსებულ პროექტებს. მეორე მთავარი ფაქტორი ეს არის შემოქმედებითი გუნდის განაცხადის წარმოდგენი გუნდის გამოცდილება. სამინისტროში არის პროექტები, რომელიც წლების განმავლობაში ფინანსდება ამ პროგრამის ფარგლებში და მათ თქვენს თავიანთი სიტყვა უკვე საზოგადოება კარგად იცნობს ამ პროექტებს, თუმცა ჩვენ მიმდინარე წლის განმავლობაში ერთ-ერთ პრიორიტეტად განსაზღვრეთ ისიც, რომ ახალგაზრდებს მიეცეთ მეტი შესაძლებლობა ამ პროგრამებში მონაწილეობისა. ანუ გაჩნდეს ახალი ფესტივალები, ახალი ღონისძიებები, ახალი სახელები. სწორედ კომისია მუშაობის დროს და ამ განხილვის შემთხვევაში ახალ პროექტებსაც მიაქცევს ძალიან დიდ მნიშვნელობას და ყურადღებას. ასევე ძალიან საინტერესო არის მეორე ქვეპროგრამა, ეს არის ინდივიდუალური შემოქმედებითი პროგრამები, რომელსაც გამოყოფილია 30.000 ლარი, ერთი პროექტის ღირებულება ეს არის 15.000 ლარი და შესაძლებლობას აძლევს ინოვაციური იდეებს, შესაძლებლობას აძლევს კრეატიული იდეებს ვაფინანსებთ. აი, განხილვის დროს ამათ მიექცევა ძალიან დიდი ყურადღება. ჩვენ ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად მივცეთ შანსი, შესაძლებლობა ყველა ნიჭიერ ადამიანს და ყველა საინტერესო იდეას, რომ ამ პროგრამის ფარგლებში დაფინანსდეს და მათ თავიანთი ნიჭი წარმოაჩინონ, საზოგადოებამ კიდევ ნახოს ძალიან ბევრი საინტერესო პროექტი და ფესტივალი. ასე შეიძლება ასევე ძალიან საინტერესო არის და კულტურის სამინისტრო დიდ ყურადღებას უთმობს წერლების საქმიანობის მხარდაჭერას ვახორციელებთ და აი ამ პროგრამის ფარგლებში ჩვენი სასიქადულო და ძალიან საამაყო ადამიანების ფრიდონ ხალვაშის და ზურაბ გორგილაძის სტიპენდიებზე მიმდინარეობს კონკურსი უკვე დასრულდა. შესაბამისი ჟიური იმუშავებს უკვე გამარჯვებულების გამოსავლენად. ითვალისწინებს 18-დან 29 წლის ასაკის ახალგაზრდა პოეტების და შემოქმედების მოტივაციას, წარმოჩენას და მათთვის ახალი შესაძლებლობების მიცემას. გამარჯვებულებს სტიპენდია დაენიშნებათ 7 თვის განმავლობაში. მინდა აქვე ხაზი გაუსვა იმ ფაქტს, რომ კულტურის სამინისტრო მუშაობს გარკვეულად აი ამ მიმართულებით, რომ სტიპენდიის გადაცემა მოხდეს არა 7 თვით, არამედ გამარჯვებიდან ახალი კონკურსის გამოცხადებამდე ფაქტიურად 1 წლის განმავლობაში და სავარაუდოდ ეს უკვე მომავალი წლიდან დაინერგება. ამ ეტაპზე ძირითადად ეს პროგრამები გვაქვს, ეს პროექტები გვაქვს და ველოდებით ყველა ნიჭიერ ადამიანს. იგი გამოდის, რომ კულტურის სამინისტრო სრულად მზადყოფნაშია იმისთვის, რომ შემოქმედებით ადამიანს მისცეს აჩვენოს გრძელი გზა და იყოს მის გვერდით, ან ჩვეულებრივია. დიდი მადლობა ამ შეფასებისთვის, მაქსიმალურად ვცდილობთ ამ მიმართულებით
კულტურის სამინისტრო, რომელიც ეხლა ხან შეიქმნა, გახდება ქვაკუთხედი იმ პერსონალური თუ დაგეგმილი ღონისძიებებისა, რომელიც 4-ვე სეზონის განმავლობაში აჭარაში და ჩვენს რეგიონში ჩატარდება. არ შემიძლია არ გითხოთ საერთაშორისო პროექტების შესახებ, მე ვიცი რომ თქვენ ელჩებს შეხვდით, უკვე ქონდათ რამოდენიმე კომუნიკაცია სხვადასხვა ქვეყნის დესპანებთან საქართველოში. აი ამ კუთხით რო გვესაუბროთ, რა იგეგმება? იგეგმება თუ რა ვიზიტები საერთაშორისო ამ ყველაფერზე რო ვისაუბროთ, საინტერესოა. ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებთ საერთაშორისო ურთიერთობებს. კულტურის მინისტრ ქალბატონ ელის ობლოქაძის პირადი ნაცნობები, თავისი საერთაშორისო კავშირები ამაში უწყობს ხელს და გვეხმარება, რომ უფრო მარტივად მოხდეს საერთაშორისო ასპარეზზე გასვლა. იგეგმება მომავალში აჭარის კულტურის დღეები, ჩვენს დამეგობრებულ ქვეყნებში მსოფლიოს სხვადასხვა მიმართულებით ამას სიურპრიზად დავტოვებდა დღეს მედიისთვის უახლოეს მომავალში ცნობილი გახდება. ასევე იგეგმება ძალიან საინტერესო მასტერკლასები ჩვენი ახალგაზრდა ნიჭიერი მუსიკოსებისთვის, ტალანტებისთვის მსოფლიოს სხვადასხვა სკოლებში, გასტროლები, ძალიან მნიშვნელოვანი გასტროლები იგეგმება და ამ მიმართულებით უკვე მზადდება პროგრამები და მიმდინარეობს მოლაპარაკებები. აქვე მინდა დავაანონსო და გითხრათ, რომ უახლოეს მომავალში კულტურის სამინისტრო სულ რამდენიმე დღეში გეგმავს თავისი პროგრამის სამომავლო პროგრამის მასშტაბურ პრეზენტაციას და ბუნებრივია მედია აქ იქნებით დაპატიჟებული მოწვეულები. თქვენი მხარდაჭერა ზოგადად კულტურას ჩვენ სამინისტროს ჭირდება ძალიან და დიდი მადლობა რომ ჩემი თქო ჩვენი ტელევიზია მე მაინც რაღაც მგონია რომ ისე თქვენი გუნდის ნაწილი ვარ ძალიან გვიჭერს ამაში მხარს და დიდი მადლობა ამისთვის მხარდაჭერისთვის ჩვენც მოდმივად მზადყოფნაში ვართ ხო გიორგი რა თქმა უნდა შუადღის ეთერი და დიდი შესვენება ყოველთვის აშუქებს რეგიონში მიმდინარე კულტურულ ღონისძიებებს და მე მიხარია რომ ერთ-ერთი ჩვენთაგანი უკვე კულტურაშიც უყავს თქვენი სახით ქალბატონ ირმა დიდი ხნის განმავლობაში საზოგადოებრივი მაუწყებლის განვითარების მენეჯერი გახდათ და გვიხარია რომ თქვა ამ პროცესებში უფრო აქტიურად ვიქნებით ჩართულები მომავალში. და ჩვენს არ არის ეს სამსახურები ერთმანეთისგან ადრე თუ კი ზრუნავდი და ფიქრობდი იმაზე რომ აი ეს გამოჩენილი კულტურის მოღვაწეები წარმომეჩინა მედია სატელევიზიო ეთერში ახლა ვფიქრობ იმაზე რომ უკეთ რა ინფორმაცია მოვამზადოთ რა ამბავი მოვამზადოთ რომ თქვენთვის საინტერესო იყოს. დიახ. ხო, მე როგორც ვიცი, იაპონური საღამო მოეწყო შოთა რუსთაველის უნივერსიტეტში, სადაც რომელსაც ესწრებოდი, საინტერესო არის, როგორ ხდება და რამდენად მნიშვნელოვანი არის ამ ორი ქვეყნის უდიდესი კულტურის შერწყმა. იაპონური კულტურის ქართულ კულტურასთან შერწყმა ბუნებრივია ძალიან საინტერესო არის ეს საღამოც იყო ძალიან საინტერესო და ერთ-ერთი გამოხატულება აი ამისა შემდეგ ჰქონდა კულტურის მინისტრს შეხვედრა იაპონიის ელჩთან და იქ დაიგეგმა ზაფხულის განმავლობაში საინტერესო ფესტივალები იაპონური აი თქვათ საკურას ფესტივალი შესაძლებელია რომ ჩატარდეს ბათუმში ამაზეც მიმდინარეობს მოლაპარაკებები კონკრეტულად ეხა ვერ გავაშხერებ იმიტომ რომ ჯერ მხოლოდ მოლაპარაკების სტადიაშია თუმცა ვადასტურებ კიდევ ერთხელ რომ საერთაშორისო ურთიერთობებს სწორედ ელჩებთან კონსულებთან ურთიერთობებს რის საშუალებითაც მოხდება ქართული კულტურის უფრო მეტად გატანა უცხოეთში ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება კულტურის სამინისტროში და პირადად მინისტრის მიერ ამას განსაკუთრებული ყურადღება ექცევა. ქალბატონოვმა მინდა ასევე ჩაგიკითხოთ აი ერთიან აბონემენტზე რომელიც წლის განმავლობაში ვიზიტორს თუ ადგილობრივ მაყურებელს საშუალებას მისცემს მთელი წლის პროგრამას გაეცნოს, ხო? ეს მოხდება რაღაც ერთიანი ბაზის შექმნა, ეს ონლაინ სივრცეში იქნება ხელმისაწვდომი თუ თქვათ სამინისტროს გაწერილ გეგმაში მხოლოდ თუ როგორ მოხდება ამის გაცნობა თქვათ უცხოელი ტურისტებისთვის. რა თქმა უნდა, ეს აუცილებლად იქნება საზოგადოებისთვის ცნობილი, მოხდება სხვადასხვა ფორმით, სოციალური მედიის საშუალებით მოხდება, ვების ჩვენი ვებგვერდების, სამინისტროების ვებგვერდების საშუალებით მოხდება, ასევე გადაეგზავნება კონკრეტულ ორგანიზაციებს, ტურისტულ სააგენტოებს, დარიგდება სხვადასხვა თავშეყრის ადგილებში. ან მაქსიმალურად შევეცდებით, რომ
მისაწვდომი იყო საზოგადოებისთვის. თქვა ვიზიტორს კულტურის სამინისტროს მიერ დაგეგმილ ღონისძიებას შესაძლო ვიზიტორმა დაამხიოს ის თარიღები აჭარაში ჩამოსვლის. ხო ეს მნიშვნელოვანი პასაჟია. გათვლილი, წინასწარ გაწელილი, იმიტომ რომ შესაძლებელი არის ვინმემ გადაწყვიტოს ერთ კონკრეტულ კონცერტზე ან ღონისძიებაზე დასასწრებად ჩამოსვლა. ეს ტურისტული თვალსაზრისითაც მომგებიანია, სტაბილურობის თვალსაზრისითაც მომგებიანია და ძალიან ბევრი მნიშვნელობა აქვს, ბევრი დატვირთვა აქვს. ესე იგი მთავარია თვალყური ვადევნოთ, ყურადღებით ვიყოთ, მზადყოფნა გქონდეს, ინფორმაცია ნამდვილად ბევრი არის, ნამდვილად ბევრი წინ სასიხარულო ღონისძიება გველოდება, არ უნდა გამოვტოვოთ. მინდა მადლობა გადაგიხადოთ მოგზაურობისთვის, იმედი მაქვს, რომ ძალიან ხშირად გვესტუმრებით მომდევნო სიახლეებით. ჩვენი სტუმარი იყო აჭარის კულტურის მინისტრის მოადგილე ირმა აბულაძე და ჩვენ რამდენიმე წამში ისევ დავბრუნდებით. მშვიდობიან დღეს გისურვებთ, მადლობა. მადლობა. ჩვენი გადაცემა გრძელდება და აუცილებლად სოფო არ უნდა დაავიწყდეს მაყურებელს გამოიწეროს ჩვენი არხი სოციალურ ქსელში როგორც Facebook-ზე ასევე Instagram-ზე და იყვნენ ჩვენთან ერთად ინტერაქციაში ჩვენ ყოველ თქვენს მიერ მოწერილ მესიჯს თუ კომენტარს ვკითხულობთ და შესაბამისად გვიხარია ვრეაგირებთ თემები რომლებსაც თქვენ გვაწვდით ხშირად ხდება ხოლმე ჩვენი კამერის ობიექტივში და ღია ეთერში ერთ-ერთი ასეთი თემა რომელზედაც ჩვენ ახლა საუბარს განვაგრძობთ უпроსტად კი ჩართვა გვექნება პირდაპირ ნონა მგზავრიძე ჩვენი კორესპონდენტი გაგვაცნობს პოეტესას პოეტ ნანა ცინცაძის შემოქმედებას ღია ეთერში ნონა მოგესალმები აბა ნონა შემოგვიერთდი გესმით თუ არა ჩვენი მოგვიყევით აბა აი როგორც ხდები ნონა ემზადება მივცეთ დაახლოებით 1 წუთი საკმარისი იქნება ხო? ნონას 1 წუთსაც კი არა თელს ეთერსაც კი დავუთმობთ თუ გაგვიმხილს სად იმყოფება როგორ ემზადება რა ღონისძიებაზე იმყოფება იმიტომ რომ ვიცი რომ პოეტი ნანა ცინცაძე ჩვენი თანამედროვეობის ერთ-ერთი გამორჩეული შემოქმედი გახლავთ და სიამოვნებით მოვისმენ გარკვეულ სიახლეებს ნონას მხრიდან ნონა გესმის თუ არა ჩვენი უნდა შემოგთავაზოს და დიდი ალბათობით ალბათ ემზადებიან ნუ არა უშავს თუ ნონას დრო ჭირდება ჩვენ შეგვიძლია ვადროვოთ ნონა მე აი ეხლა ვხედავ ჩვენ ნონა მოგესალმებით და გისმენთ დღემშვიდობისა ნონა მოგესალმებით მივესალმები დიდი შესვენების ერთგულ მაყურებელს, ესე იგი ჩვენ ვიმყოფებით აჭარის ხალხური ხელოვნების სკოლაში, სადაც დღეს პოეტი ნანა ცინცაძის შემოქმედებითი ღონისძიება მიმდინარეობს, უკვე დაწყებულია. ქალბატონი ნანას შემოქმედება გამოირჩევა ემოციურობითა და სიღრმით და ის ძირითადად ეხება ისეთ საკითხებს, როგორიცაა სიყვარული, სამშობლო, პირადი თუ სოციალური თემები და განსაკუთრებული მელოდიურობითა და მეტაფორებით გამოირჩევა ასევე მისი შემოქმედება. ახლა კი ჩვენ შეგვიძლია გავესაუბროთ თავად ქალბატონ ნანა ცინცაძეს, რომელსაც წავართვით დრო, თუ შეიძლება ქალბატონ ნანა ჩემსკენ რომ გადმოიწიოთ. პირველ რიგში მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და გითხრათ, რომ პირველად 17 წლის ასაკში მოვისმინე თქვენი მიერ წაკითხული ლექსი, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა ჩემზე და გუშინ კიდევ ერთხელ როცა გავიხსენე, კვლავ მომიტევტევდა ის ემოციები და ალბათ ძალიან დიდი სიძვირფასია, როცა მსმენელთან ასე გულწრფელად შეგიძლიათ მიეწოდოთ თქვენი ემოციები. მაინტერესებს დღეს როგორია თქვენი ემოციური მდგომარეობა და პირველად ხართ თუ არა ჩვენ ქალაქში ამ მიზნით. მოგესალმები თქვენ, მივესალმები აჭარას, მივესალმები ყველას, ვინც დღეს აი ამ წუთში უყურებს გადაცემას და მინდა გითხრათ, რომ მადლობელი ვარ, ბედნიერი ვარ. ალბათ დღეს ერთ-ერთი ყველაზე ბედნიერი დღეა, იმიტომ რომ მე მიწევს ამ საოცარ აუდიტორიასთან და სრულიად აჭარასთან შეხვედრა. მე ნამყოფი ვარ დღევანდელი დღეც ბატონი ვახტანგის ინიციატივით ხდება, მე ზეკარზეც ვარ ნამყოფი მის არაჩვეულებრივ ფესტივალზე, რომლის დავიწყებაც არ შეიძლება და საერთოდ არ შეიძლება
არ იყო ემოციური, როდესაც ფეხს დაადგამ იმ მიწას, სადაც ყოველი წვეთი ჩვენი სისხლი და ჩვენი წინაპართა, აი დიდი ისტორიით არის გაჟღენთილი, რომლის გარეშეც არაფერი არ არსებობს. ნებისმიერი ზედნაშენი იმ ბაზისით ხდება, რომელიც არ შეიძლება უარყო ადამიანმა. სწორედ ჩემი ემოციურობა, ჩემი დღევანდელი ზედნაშენი გამოწვეულია იმ მრავალი დღით, რამაც მე აი ამ საოცარ ქალაქს, ჩემს ერთ-ერთ უსაყვარლეს ქართულ კუთხეს აჭარას დამაკავშირა. მე მინდა კიდევ ერთხელ გადაგიხადოთ მადლობა სიყვარულისთვის, იმიტომ რომ სიყვარულზე დიდი მხოლოდ სიყვარული შეიძლება იყოს, ის არაფრით იცვლება და მე დღეს ემოციურიც ვარ, ბედნიერიც ვარ, შეიძლება ცოტა აღელვებულიც ვიყო, იმიტომ რომ თუ ადამიანი ჯანმრთელია, არ შეიძლება აი ეს შეხვედრა, აი ესეთ აუდიტორიასთან, ესეთ ადამიანთან შეხვედრა შენზე ემოციურად კვლავ არ ტოვებდეს. ნამდვილად გადამდებია თან თქვენი დადებითი ემოციები. როდის და როგორ დაიწყეთ ლექსების წერა ქალბატონო ნანა? რო გითხრათ რომ ხა ლექსების წერა დავიწყე და ლექსების ნიაღვარი და თქეში მოვიდა თქო ჩემთან აუცილებლად მოგატყუებთ. არც 2 და 3 წელს ასაკში არ დამიწყია. ალბათ ვიქნებოდი 12 წლის, ისევ სამშობლოსადმი მიზღვნილი ლექსი დავწერე, ვერც მივხვდი რომ ჩემი იყო, წავუკითხე დედაჩემს და დედაჩემმა რომელმაც ძალიან კარგად იცოდა განსაკუთრებით ქართული პოეზია, მითხრა რომ მე ასეთი ლექსი არ ვიციო და მე თქვა ალბათ მე დავწერე მეთქი და მე აი სკოლის პერიოდში წერდი შიგადაში, ასე რომ თქვა ლექსებს, თუმცა მინდა გითხრათ რომ მაშინ იყო ასე თუ ოქროს მედალზე გადიოდი, აუცილებლად უნდა ოლიმპიადებზე გასულიყავი და ოლიმპიადებში მიგეღო მონაწილეობა და ერთნაირად გავდიოდი როგორც ტექნიკურ ოლიმპიადებზე, ასევე ქართულის ოლიმპიადებზე და არასოდეს არ დამიწერია გარდა თავისუფალი თემისა სხვა თემა. ჩემი მასწავლებელი მისისური გაანათლოს ღმერთმა თამარ ყიფშიძე ძალიან კარგი პედაგოგი მყავდა, სულ ელოდებოდა რომ რაღაცას დავწერდი ისეთ, სადაც მისი სახი გამოჩნდებოდა და რომ მოვიდოდი და ვიტყოდი რომ კი თავისუფალი თემა დავწერე, ხედავდი რომ დიდად ნასიამოვნები არ იყო. თუმცა არაფერი წამიგია იმით რომ წერდი თავისუფალ თემებს, ასე რომ ლიტერატურა ზოგადად და აი ეს ყველაფერი რაც უკავშირდება პოეზიას, ჩემში ასე მგონია რომ რაღაც ჩემი სისხლივით მოზრაობს და ჩემი სისხლივით არსებობს. ვის შეუძლია ლექსი დაწეროს? აი ნებისმიერ ადამიანს. ლექსი შეუძლია დაწეროს ნებისმიერმა ადამიანმა. ვისაც შეუძლია რომ გარითმოს თვალები, კარები, ალები, ვალები, მთვრალები, ნუ ლექს დაწერს ყველა. ოღონდ საინტერესო ის არის, ლექსის დაწერა კი არ არის, შექმნა ის პოეზია, რომელიც მერე 17 წლის გოგოდან დაწყებული 97 წლის ადამიანამდე ყველასათვის იქნება მისაღები, იქნება საინტერესო და შენის არ დაგავიწყდება. ნაპოლეონს აქვს ასეთი სიტყვები: ქალაქის აღება ადვილია, შენარჩუნებაა ძნელიო. ლექსის დაწერა ადვილია, მაგრამ შენ შექმნა ის პოეზია, რომლითაც შენი სიცოცხლის შემდეგაც გადახვალ უკტოებაში და დაიმსახურებ იმას, რასაც ჭეშმარიტი ხელოვნების აღიარება ქვია. აი ეს არის რთული. თქვენ როცა წერთ ლექსს, ყავთ ადამიანი, ვისაც პირველს აკითხებთ? კი, ყავს ასეთი ადამიანი, როდესაც ვაკითხებ პირველს, გადამარტო ვაკითხებ, ვუგზავნი და ჩვენ ხო ყველანი გენიოსები ვართ ზოგადად და მე მასთან წაკითხული ეს ლექსები და გაგზავნილი მახსენებს, თავში მიკაკუნებს და მეუბნება, ნან გამოფხიზე შენ არ ახარ დაუშვათ რაღაცა ისეთი. ვუგზავნი ეს არის თათია მეტრეველი, მეუბნები ხომ შენი IQ, ებრაელის IQ-ს უსწრებს მეთქი და სულ მიკვიც ატო იცის ყველაფერი და საოცრად კარგად იცის ქართული ენა, გამომდინარე პროფესიიდანაც და ყველაფრიდანაც ფსიქოლოგია და უგზავნი მას და რომ გონია რომ იდეალურია, ნუ მომწერს ხოლმე რომ გასაკეთებელია. და ხვდები რომ ამითი ყველაფერია ნათქვამი, ასე რომ ის არის ჩემი პირველ მკითხველი. თუმცა შეიძლება რომ აი ემოციურობიდან გამომდინარე პირველ მკითხველად აღმოჩნდეს ის, ვინც იმ მომენტში ჩემ გვერდით არის. თქვენ როგორ შეაფასებდით დღევანდელ თანამედროვე პოეზიას? პირველი რაც მინდა ვთქვა, არასოდეს არ ვიტყვი და ყოველთვის შორს ვარ იმ აზრიდან, რასაც ქვია რომ არ ვარგიან ჩვენი ახალგაზრდები. თუ ახალგაზრდები არ ვარგიან, ეს გამოდის რომ არ ჩვენ ვარგი ხარ და კიდევ ერთი მომენტია, მაშინ შენს ერს არ აქვს მომავალი. აწმყო შობილი წარსულისაგან არის მშობელი მომავალისა, ლეიბნიცის სიტყვების ილიასეული პერიფრაზი არის ყველაფრის საწყისი. თუ შენი მომავალი თაობა არის ის, რომელსაც არ უნდა სამშობლო და დღეს მით უმეტეს ჩვენს გათითოთ კაცებულ
დაცლილ საქართველოში, სადაც რომიდიან უკან დაბრუნება არავის არ უნდა, თუ ჩვენ იმას ვიტყვით, რომ ის ადამიანები, ვინც აქ დარჩნენ, ისინი ვინც ჩვენთან არიან, კიდევ არ არიან პატრიოტები და ისინი არიან ისეთები, რომლებიც არ იქნებიან ღირსეული გამგზელებლები, მაშინ გამოდის, რომ ჩვენი ისტორია და ჩვენი ერის ყველაფერი აბსოლუტურად დაღუპულია. მე იმედი მაქვს, რომ აი სწორედ მათ ღმერთო ამრავლეს საქართველოში, ჩემზე ნიჭიერი ახალგაზრდები. ღმერთო აი მე დაევიყო გვერდზე გამდგარი, დაევიყო ოღონდ საქართველოს ნახო. ნიჭიერებით სავსე გავწყნებული და გალამაზებული. ქალბატონო ნანა, კიდევ თუ გეგმავთ მსგავს შემოქმედებით ღონისძიებებს ჩვენ ქალაქში? იცი რა, სიამოვნებით, იმიტომ რომ ჯერ წეღანაც ვქვი, რომ ბათუმი მიყვარს, არის სხვადასხვა აუდიტორია, არის სხვადასხვა მსმენელი და იცი რა, სიამოვნებით გარდა იმისა, რომ თქვათ წარმოდგებოდი როგორც პოეტი, დღესაც შესრულდება სიმღერა ჩემს ლექსზე, შეიძლება 2-იც და შეიძლება 3-იც, არ ვიცი როგორ იქნება ჩართულობა. სიამოვნებით გავმართავდი ამღერებულ ლექსს. ბათუმში. მე ჩემი პროექტია, სადაც პოეზია არის სიმღერებთან ერთად და იმდენი სიმღერის ლექსი დაწერილი, რომ ფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო იქნებოდა შემოქმედებითად. უღრმეს მადლობა ქალბატონო ნანა, თქვენთან საუბარი ერთი დიდი სიამოვნება და მსმენელიც დატკბება დღეს თქვენ მიერ წაკითხული ლექსებით. როგორც უკვე გააჟღერეთ თქვენ ლექსებზე მუსიკაც, სიმღერაც იქნება და მოდი მაყურებელს დავუტოვოთ მაშინ ჩვენი. ები, მუსიკა. საქსივერები. კარგი, დავუტოვოთ მაყურებელს მაშინ მუსიკალური ფრაგმენტი, თუ შეიძლება. და ამით დაგემშვიდობებით. ქალბატონი თამთა ყიფიანი შეგვისრულებს სიმღერას. მიყვარხარ, მეტი რა გითხრა. მიყვარხარ, გული გამითბა. მიყვარხარ ზღარამარ მითხარა ხედავ სურვილი ამიხდა ვერ შევძელი უშენობა ვერ შევძელი შენთან ყოფნას ვერასოდეს შეველები გიყურებდა შეღიმილი შეიცვალე მინდოდა და მეც ამიტომ შეგიყვარე მინდოდა და მეც ამიტომ შეგიყვარე დაბრუნდი გული ამას გთხოვ დაბრუნდი ფიქში და მათოს დაბრუნდი ნუ თუ არ მადლობა ნანა და მადლობა შენს სტუმრებს ჰანგების ფონზე დაგემშვიდობ კი ბატონო ვაგრძელებთ ჩვენ ეთერს და გიორგი ძალიან დღეს არის წიგნისა და საავტორო უფლებების მსოფლიო დღე და მე მინდა ერთ საინტერესო და ძალიან სასიხარულო ფაქტს გამოვეხმაურო. შესაძლებელია რომ საზოგადოების უმრავლესობამ უკვე იცოდეს ეს ინფორმაცია, მაგრამ იმდენად გამიხარდა, რომ კიდევ ერთხელ მინდა გავიმეორო. როგორც გავრცელდა ინფორმაცია უნივერსიტეტებში ბრუნდება ისევ ქართული ენის სწავლება, ეს არის უფრო აღდგენა, იმიტომ რომ გარკვეული წლების განმავლობაში რატომღაც არ ვიცი მიზეზი და არც გვინდა ამ მიზეზზე საუბარი. ამოღებული იყო უნივერსიტეტებიდან ქართული ენის შესწავლა და ახლა ბრუნდება დაახლოებით ალბათ 2025 წლის ოქტომბრის თვიდან ჩაეშვება ეს სიახლე და ძალიან კარგი სიახლე არის ეს და სასიხარულო არის. ახლა გავაგრძელოთ ჩვენი ეთერი, როგორც აღვნიშნე, წიგნისა და საავტორო უფლებების მსოფლიო დღე არის დღეს. უნდა ვისაუბროთ წიგნის მნიშვნელობაზე. რამდენად რა როლს ასრულებს ზოგადად ის ჩვენს ცხოვრებაში? არის თუ არა დაცული ავტორის უფლებები? რა პრობლემების წინაშე და გამოწვევების წინაშე დგანან დღეს პოეტები? ამიტომ უნდა მოვიწვიო სოფო ღლონტი, ხელოვნებათა მცოდნე, მსახიობი და პოეტი. დღემშვიდობისა სოფო. მოგზანდით ქალბატონო სოფო. ჭეშმარიტად. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად. მადლობა მომენატრეთ. დიდი ხანია არ ყოფილხართ ჩვენს ეთერში. რატომ დამევიწყე? გამოვასწორებთ ჩვენ შეცდომას აუცილებლად. გილოცავთ პირველ რიგში დღევანდელ გილოცავთ ღირსშესანიშნავი დღე არის ნამდვილად.
გლობალური დღე არის, მთელ მსოფლიოში აღინიშნება ეს წიგნის კითხვის საჯარო და უფლებების დაცვის დღე ძალიან მნიშვნელოვანი დღეა მოკლედ. და კარგია რომ საქართველოც უერთდება ამ მსოფლიო გამოწვევას. კი ბატონო, სოფო საინტერესო მოდი დავიწყოთ მსჯელობა უფრო. როგორი არის წიგნის როლი საზოგადოებაში და როდის ჩნდება ის ადამიანის ცხოვრებაში? ძალიან საინტერესო შეკითხვაა, დიდი მადლობა. როდის ჩნდება წიგნი საერთოდ ადამიანის ცხოვრებაში? როდის გაჩნდა? აი ხა რომ მქონდეს დროის მანქანა, აუცილებლად გადავიდოდი საუკუნეების წინ, ჩვენს წელთაღრიცხვამდე და აუცილებლად მივიდოდი შუმერებთან, უძველეს ცივილიზაციასთან, სადაც წიგნი და ესეთი უძველესი დამწერლობა, ლურსმნული, რომელიც თიხის ფირფიტებზე იყო, გილგამეში, მოგეხსენებათ უძველესი და უნიშნულოვანესი ძეგლი ლიტერატურის. შემდეგ ეგვიპტეში წავიდოდი და იქ უკვე ლურსმნულ დამწერლობას, იქ საფლავებზე ტვიფრებს და რა მინდა ვთქვა, თავდაპირველად იყო სიტყვა იყო ღმერთთან და სიტყვა იყო ღმერთი. თვითონ სიტყვა არის ღმერთი და ამ სიტყვების ერთობლიობა ქმნის წიგნს. აი ეს არის წიგნი. უძველესი დროიდან არსებობდა წიგნი, ხელნაწერის სახით, ეს იყო თხზულებები, მითები, ლოცვების სახით გადმოდიოდა და ვრცელდებოდა, მაგრამ წიგნის სახე მიიღო მე-15 საუკუნეში გერმანელი მკვლევარის იოჰან გუტენბერგის მიერ, როდესაც მან ლითონისგან გამოკვეთა ეს ასოები, შეხება და მერე წნეხის საშუალებით ქაღალდზე გადაიტანა და ასე გაჩნდა პირველი წიგნი. ეს წიგნი იყო ბიბლია. გუტენბერგის ბიბლიის სახელით არის ცნობილი მსოფლიოში და არსებობს ის დაცულია ეს წიგნი ნამდვილად. თუმცა უნდა ითქვას, რომ სანამ ეს ევროპაში ეს წიგნი იქნებოდა, მანამდე 70-80 წლით ადრე კორეაში არსებობს წიგნი ჯიკჯი, რომელიც ბუდისტი ბერის მიერ არის შექმნილი, ანუ წინ უსწრებს ამ ევროპულ, მოკლედ ლიტერატურას, წიგნს, ბეჭდურს. უნდა ითქვას საქართველოც ჩვენს ქვეყანაში 1708-1709 წელს უკვე ვახტანგ მე-6-ის მიერ არსდება სტამბა და აქაც პირველი წიგნი გახლავთ სახარება. სახარება, შემდეგ ვეფხისტყაოსანი და იქ 19 წიგნი დაიბეჭდა როგორც მახსოვს ამ ქართულ სტამბაში. და აი ჩემი დროის მანქანით მე უკვე წამოვიდოდი აქ შუა საუკუნეები, აღორძინების ხანაში, ეს მე-20 და მე-19 საუკუნე ხო საერთოდ და წიგნი ყოველთვის ყველა დროს ადამიანის შექმნიდან ყოველთვის არის მნიშვნელოვანი. იმთავითვე, რატო წავედი ანტიკურ ხანაში, ადამიანს ჰქონდა მზაობა, სურვილი, რომ აი მისი ეს ზეპირსიტყვიერება გადასულიყო ფურცელზე რაიმე სახით. ეს იეროგლიფები იქნებოდა თუ ეს მხატვრობა იქნებოდა და მოეტანა მოსულიყო ჩვენამდე. ანუ ეს არის წიგნი რა არის? არის შენახვა. ანუ შეინახო მომავლისთვის რაღაცა ინფორმაცია, ხო? კი ბატონო. თუ ადამიანი ძალიან ახლოს არის წიგნთან და მას მუდმივი კონტაქტი აქვს, მუდმივი ურთიერთობა აქვს წიგნთან, აი რამდენად რა გავლენას ახდენს ის ადამიანის ფსიქოლოგიურ მდგომარეობაზე, შინაგან სამყაროზე, სულიერებაზე? წიგნი არის უნიშნულოვანესი წიგნის კითხვა, როგორც ინტელექტუალურად ჩვენი განვითარებისთვის, ისე ბიოლოგიურად მედიცინის ენაზეც რო ვთქვა, ტვინის ხვეულებისთვის, მეხსიერების გასაუმჯობესებლად. ბიბლიაში არაჩვეულებრივი ახსნა, იქ ბიბლიას ეხება, მაგრამ წიგნი სიმართლეში დასამტკიცებლად და აღსაზრდელად. წიგნი არის მრავალმნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენს ცხოვრებაში. ლექსიკის მარაგის განვითარება, აზროვნება, ინტელექტი, აი ყველაფერია წიგნი ადამიანის ცხოვრებაში უმნიშვნელოვანესია და ის კარგია რომ არსებობს ზღაპრები, რასაც ჩვენ ბავშვობაში გვიკითხავენ. ჩემი აზრით, წიგნი თუ უნდა გვიყვარდეს, ის გვიყვარდება ბავშვობაში. ანუ მშობელზეა დიდი როლი, ხო?
რა თქმა უნდა. შობელზე მოდის დიდი როლი, რომ ბავშვობაში უკითხოს ბავშვებს ზღაპრები შეაყვაროს ციგნი. დღეს რა ციგნი მოგვიტანეთ თქვენ ხელში? დღეს ხელნაწერები ძალიან მიყვარს, ეს ჩემია. ხო, მაქვს გამომცემლობა და მოგეხსენებათ, მე როგორც დღეს როგორც გამომცემელი და როგორც ავტორი ისე გახლავართ მოსული თქვენთან. ესე იგი, ჩემი უნიკალური გამოცემა შეიძლება რა? შოთა ჩანტლაძე, ანტისაბჭოთა ავტორი მე-20 საუკუნის განსაკუთრებული გამორჩეული ვერლიბრისტი. ის წერს აქტუალურ თემებზე, უნიკალური წიგნია ნამდვილად და რატომ შემიძლია თქვა. მანამდეც არსებობს მისი ძალიან მნიშვნელოვანი გამოცემები, იზა ორჭონიკიძემ შეკრიბა და თუ არ ვცდები მუხრან მაჭავარიანმაც, მაგრამ ეს არის სრულქმნილი გამოცემა. ესე მის ძველ წიგნებში ესე ლექსები ასეთი სრულყოფილი სახით და მისი თარგმანები არსად არ მოიპოვება გარდა ჩვენი გამომცემლებისა. გახლავთ რედაქტორი ბატონი როსტომ ჩხეიძე, პროექტის ავტორი თქვენი მონომორჩილი და ალექსანდრე ჯინჭარაძე, უნიჭიერესი ახალგაზრდა პოეტი, რომელმაც თეოლოგი ასევე, რომელმაც ეს წიგნი ფაქტურად შექმნა და მინდა მოვუწოდო, თავს ვიკავე ყოველთვის რჩევებისგან, მაგრამ ეს ძალიან მნიშვნელოვანი წიგნია ჯერ კიდევ იმ დროს, როცა საბჭოთა კავშირი თავის მენტალობას თავს გვახვევდა შოთა ჩანტლაძე აბსოლუტურად ესეთი სითამამით. ეს გახლავთ, ეს არ არის ჩემს გამომცემლობაში გამოშვებული წიგნი, მაგრამ მოვიტანე მე გახლდით რამოდენიმე თვის წინ მნიშვნელოვანი წერილისა ეგნატე ნინოშვილის სახლ-მუზეუმში გურიაში. ფიქრობ, რომ ეგნატე ნინოშვილი არის ძალიან მნიშვნელოვანი ავტორი თან გურული ლექსიკაა მან, მოგონებები ნინოშვილზე და ავტორი გახლავთ ქალბატონი ზოია ტუღუში და ძალიან საინტერესო წასაკითხი იქნება. ძალიან საინტერესო გურულ დიალექტსაც უკეთ გავეცნობით და სოფო, იცი რა მაინტერესებს? წიგნის გავრცელებაში ვის ეკისრება პასუხისმგებლობა? ავტორს თუ გამომცემელს? ანუ რა გზა უნდა გაიაროს წიგნმა, რომ მოვიდეს ჩვენამდე? შვენიერი დუეტი გახლავთ ავტორი და გამომცემელი. ეს არ ხდება ცალმხრივად და დამოუკიდებლად. აქ უნდა მოგახსენოთ, რომ დღევანდელი დღე რომ საავტორო უფლებების დაცვის დღე არის, რაოდენიმე მნიშვნელოვანია ავტორის უფლებების დაცვა. და ეს პასუხისმგებლობა, როგორც ზნეობრივად, ისე იურიდიულად ეკისრება ორივე მხარეს. ჩვენ, როდესაც მოდის ავტორი ჩემთან გამომცემლობაში, მე ხელშეკრულებას აუცილებლად გადავცემ, რასაც ის ყურადღებით წაიკითხავს და ურთიერთშეთანხმებით, ზოგჯერ სიტყვიერი შეთანხმებად ხდება ჩვენ შორის, იქნება წიგნი, გადის თავის გზას წიგნი, დაბეჭდვიდან შემდეგ რეალიზება, რომელიც ძალიან შორს წაგვიყვანს ეს საკითხი, მაგრამ მაინც უნდა ვთქვა, როგორც განათლების სისტემაში შეიძლება ბევრი რამ იყოს თავდაყირა. იქ არ წავალ, რომ იაკობ გოგებაშვილის დედაენა და რაღაცა ეს პრობლემებს, ეხა ეს სხვა საუბრის თემა არის. ცელი თემაა თან. ცელი თემაა და თუ ესა მე ცალკე მოვალ და სხვა დროს რა თქმა რეალიზება არ არის მარტივი და რატომ? ავტორები ხშირად წიგნის მაღაზიებთან რატომღაც დავაკვირდი, რომ არ ირჩევენ თანამშრომლობას, იმიტომ რომ საბაზრო ეკონომიკაც არის ეს და არჩევენ, რომ პრეზენტაციებზე თვითონვე გაყიდონ ეს წიგნები და მე იქედან აღებული თანხით ისევ რაღაცა გარკვეული ტირაჟი და რაც შეეხება გამომცემლობას, გამომცემლობები როგორც ადრე იყო სახელმწიფოს არ ეკუთვნის, ეს დამოუკიდებლად ფუნქციონირებთ და ჩვენი ხარჯებით აი ეს წიგნიც ასე რომ ვთქვათ, ხელგაწვდილი ვარ დღეს, ეს ჩანტლაძის უნიკალური წიგნი არ მაქვს ტირაჟით გამოცემული, სულ რამოდენიმე ცალია და თუ ვინმე სურვილი ექნება კი ბატონო. კარგი საქმისთვის ყოველთვის გამოიცემნება ხოლმე. რა თქმა უნდა, გვაქვს ისეთი მნიშვნელოვანი წიგნები.
ეთილი ადამიანი არის, რომლის გამოცემაც ძალიან გსურს და ამიტომ რისკებზეც მივდივართ. სოფო, ხელნაწერი წიგნი გაქვს მოტანილი, როგორც აღნიშნე, მოდი ჯერჯერობით ხელნაწერი საავტორო უფლებებსაც შევეხოთ, ხო? აი, ეს საკმაოდ ისეთი მნიშვნელოვანი პასაჟია საქართველოში, როგორ ხდება ამის დაცვა? როგორც ვიცი, საკპატენტს უნდა მიმართოს ხოლმე ხო ავტორმა, რა პროცედურების გავლა უწევს, ვთქვათ, იგივე თქვენს ხელთ არსებული ხელნაწერი, რომელიც ახლა ჩვენ მოგვიტანეთ ღია ეთერში, რო არ დაიკარგოს, მოხდეს მისი შეკრა, საავტორო უფლებების დაცვა და სად ვართ ამ კუთხით საქართველოში, ორი სიტყვით ამ თემასაც რო შევეხოთ. აი ნახეთ, რა არის წიგნი? წიგნს ხომ ენიჭება ეს ISBN-ი. წიგნს აქვს ესე მარტივად რომ ვთქვათ, უკვე პასპორტი, ხო? სანამ ჩემ ხელთ არის ხელნაწერი წიგნი და ჯერ წიგნად არ არის ქცეული, მე როგორც ავტორი ვერიდები, თუნდაც სწორად გამიგეთ სოციალურ ქსელში განთავსებას, იმიტომ რომ ხშირად ხდება, როდესაც ჩემს ცხოვრებაშიც მოხდა ასეთი პრეცედენტი, როდესაც არ ვიცოდი და ისე აიღო ავტორმა, არ დავასახელებ და ამღერა, თუმცა არსებობს საქართველოში ბოლო დროს არ მქონია შემხებლობა, მაგრამ თვითონ საავტორო უფლებების დაცვის ასოციაცია, რომელმაც ფინანსურად მე ამინასღაურა ეს ყველაფერი. ზიანი, ხო? ანუ თქვენ ამბობთ, რომ საავტორო უფლებები შეიზღუდა და დაირღვა ეს უფლებები ამ. სასიამოვნოა, როდესაც შემოქმედი, მომღერალი იქნება, ეს ფილმში იქნება თუ გადაცემაში იქნება, ჩემი ტექსტი გამოყენებული, ეს სასიამოვნოა, მაგრამ ეს მხოლოდ იმის შემდეგ, ჩემი ნებართვის შემდეგ. აი როგორ ხდება ამ უფლებების დაცვა? აი მე როგორც იცით როგორ არის აი რახანმე იურისტი არ ვარ და მე ღრმად არ შემიძლია ამ საკითხში კომპეტენტური ესე ვთქვათ პასუხი გაგცეთ მე როგორც გამომცემელი ვიტყვი მე პასუხისმგებელი ვარ ავტორზე რომელსაც უკვე ვბეჭდავ ხშირ შემთხვევაში ნახეთ რა ხდება ეს შესაძლოა არასასიამოვნო ფაქტიც იყოს მაგრამ ავტორს რომ მოაქვს წიგნი ზოგჯერ არ აგვაქვს უფლება ზედმეტად ჩავერიოთ და ხშირად მომხდარა რომ პლაგიატიც გაპარულა იქ ანუ ავტორს პლაგიატი მაგრამ ნახეთ რა ხდება მე არ ვიღებ პასუხისმგებლობას ამაზე რატომღაც ასეა დღეს ეს არ არის ძველი დრო მე ახლა იმაზე არ ვსაუბრობ ის ძველი დრო ჯობდა 90-იან წლებამდე თუ ახლა უბრალოდ ავტორიც არის პასუხისმგებელი ხშირად დიახ თუ ვინმე ფილმში ისევ მე შემემთხვა ასეთი რამ არხსაც არ დავასახელებ არხზე წაიკითხეს რატომაც არა მოდი ვიტყვი იმედის არხზე ერთ-ერთმა მსახიობმა წაიკითხა ჩემი ტექსტი და ის ამბობს მითხრა ასეთი რამ მე ვახსენე სახელი და გვარი ანუ ავტორის შენი მაგრამ იქ რატომღაც ამოჭრეს და არ ვიცი რატომ ეს არის პირდაპირ დარღვევა საავტორო უფლების ხო? რატომღაც არ ჩავყევი სიღრმეებში, თუმცა მე სრული უფლება მაქვს რომ ჩავყვე ამას სიღრმეებამდე. საავტორო უფლებები ინტელექტუალურ საკუთრებას ეხება და შესაბამისად ეს ისეთივე ხელშესახებია როგორც ნებისმიერი ნივთი, აქედან გამომდინარე ნაშრომს, რომელსაც ავტორი ქმნის პროდუქტს, რომელზედაც ის კოლოსალურ ენერგიას ხარჯავს, სჭირდება გაფრთხილება და საავტორო უფლებების დაცვა სწორედ ამას აღნიშნავს და შესაბამისად სოფლიომ სწორედ ამიტომ გადაწყვიტა დღევანდელი დღის ესე აღნიშნა და ამ თემასაც იმიტომ შევეხეთ ჩვენ. მოდით ვითხარით საავტორო უფლებებსა და თანამედროვე ციფრულ ეპოქას შორის რა კავშირია. ძირითადად დღეს ჩვენ ვიცით, რომ ხელნაწერები იქნება ელექტრონულად, ხო? ძირითადად ლეპტოპში მუშაობს ავტორები, აი თქვენ ახლა უნიკალური მაგალითი ხართ იმისა, თუ ჯერ კიდევ ვთქვათ, კალმით მუშაობთ, კალმით შემნიშნე, ხო, ნაწერები და ეს განსაკუთრებით ნაჯღაბნებს ვეძახი, მაგრამ ძალიან მიყვარს ეს მნიშვნელოვანი პასაჟია დღევანდელ დღეს აი რამდენად საინტერესო დროა იმისათვის რომ ადამიანმა წეროს და რამდენად ხელსაყრელი პირობები აქვს დღეს განსხვავებით უახლოესი წარსულისგან 90-იანი წლებისგან საქართველოს მიუხედავად იმისა რომ უნიკალური მწერლები და ავტორები ყავდა ბოლოს და ბოლოს ჩვენ ხომ შოთა რუსთაველის ქვეყანა ვართ გარემომტრული სიტუაციების გეოპოლიტიკურ
ამა თუ ომების გამო არ გქონდა ფუფუნება იმისა, რომ ადამიანს შვიდ გარემოში ეწერა, ხო? დღეს როგორი სიტუაციაა? თანამედროვე მწერლებს აქვს თუ არა იმის საშუალება, რომ შვიდად წერონ და ძირითადად რა თემებს ეხებიან ისინი ამის შესახებაც რო გვიან. ცოტათი ვიხუმრებ, შემოქმედ ადამიანს თუ აქვს სიმშვიდე, ის ვერაფერს დაწერს. აჰა, გასაგები. მერწმუნეთ, მეც ასე მჭირს, რაღაცა ძალიან ესეთ შფოთვებში უნდა ვიყო და ესეთი ქარიზმა უნდა რაღაცა ქარიშხალი უნდა იყოს ჩემს სულში, რომ წერო. ყველა ეპოქა თავისებურად ძალიან საინტერესოა. მე ვფიქრობ 21 საუკუნე და ჩვენი დროც აქტუალურია ძალიან. თქვენ სწორად ახსენეთ ეს გეოპოლიტიკური დღეს როგორც არასდროს ისე შეუძლია თანამედროვე ავტორს ქვეყნის მაჯისცემაზე ხელი ედოს და წეროს ზუსტად მემატიანეც იყოს და სოციალურ თემებზეც წეროს ის რაც კი ვარას ყველა დროშია პრობლემა ხო რაღაც ყველა დროშია ამბავი ყველა დროშია ადამიანი ამბავი რომ იცოდი იცი რა მაინტერესებს როგორი მკითხველი ყავს დღეს რა მოსწონთ რისი კითხვა მოსწონთ როგორი ჟანრი მოსწონთ და ასევე მინდა გიორგის დაწყებული კითხვა გავაგრძელო თანამედროვე ცხოვრების სტილმა გვავნო თუ არა რაიმე მაშინ როცა ჩვენ შეგვიძლია რომ წიგნი უკვე წავიკითხოთ ინტერნეტის დახმარებით და არ ვეხებოდეთ მას ფიზიკურად. იმიტომ რომ როცა წიგნს ფიზიკურად ვეხებით და ფურცლავთ და თითოეულ ფურცელთან გვაქვს კონტაქტი, ამას სხვა ხიბლი აქვს. სულ სხვანაირად იკითხება ასეთ დროს წიგნი. ვინმე არ მინდა ისე გამიგოს რომ რაიმე ამ ციფრული ეპოქის საწინააღმდეგო მაქვს როგორ შეიძლება ეს ძალიან კარგია რომ როგორც არ უნდა იყოს სადაც არ უნდა იყოს წიგნს როცა ვკითხულობთ ეს არის უნიშნულოვანესი მთავარია წავიკითხოთ ხო მთავარია წავიკითხო და აღარ ვუყურებთ ვინ სად როგორ კითხულობს მაგრამ წიგნს ალტერნატივა არ გააჩნია წიგნის სურნელით რომ დავიწყოთ აი ძველ ბიბლიოთეკებში ვგიშდები ისე მიყვარს ესეთი საცავებში რომ ყოფილვარ და იქ არის განსაკუთრებული სურნელი არაფერს ისეთი სურნელი არ აქვს როგორც წიგნს გააჩნია და უნიშნულოვანესია იცით რა ვერავის ვერ ვუკარნახებთ როგორ წაიკითხოს ახალგაზრდებს მით უმეტეს რომლებსაც დამოუკიდებელი აზროვნება გააჩნიათ და შეხედულებები მაგრამ მე ასე მგონია რომ წიგნს ალტერნატივა აი ამ ფურცელთან ურთიერთობას ეს ინტიმი ეს შეხება ეს არის ასეთი მეტაფორა ერთ-ერთ ლექსში მაქვს ნატკენი თითით დაწერილი ტექსტები თითი რო გეტკინება და თან რომ მე ყოველთვის ასე ვწერ ფურცელზე ვწერ და მერე გადამაქვს ინტერნეტში და მერე ავკრიფავ იქ ქართული ანბანი ხომ უნიკალურია და ხომ არ უნდა დაგვავიწყდეს წერა-კითხვა და საბოლოოდ მაინტერესებს თქვენი მოსაზრება როგორი იქნება ადამიანს წიგნი სჭირდება თუ ეს არის აუცილებლობა სწორი ტერმინები გაქვთ შერჩეული, რადგან ადამიანს წიგნი სჭირდება, ესე იგი აუცილებელია. აუცილებელია დიახ ახალგაზრდებს მივმართავ, რა ვიცი, მყავს მოსწავლეები და ალბათ მაქვს მორალური უფლება, რომ მივმართო რომ ძალად და დაძალებით წიგნი არ უყვარდება ადამიანს. აუცილებლად ამას რაღაცა ან პედაგოგი, ან მშობელი, ან ვინმე, არ ვიცი, ვინც კიდევ ვამბობ, ჩვენ ვართ დიდები, მაგრამ ბავშვობას დავატარებთ მთელი ცხოვრება, ბავშვობის ტრამვებით ვცხოვრობთ და მოგეხსენებათ, როგორი მნიშვნელოვანია ბავშვობაში წაკითხული ბიძია თომას ქოხი, იქ მარკ ტვენი, ტომ სოიერი და ესეთი წიგნები არ გვავიწყდება. ჟიულ ვერნი, საკულტო წიგნები ყოველთვის პატარა უფლისწული, რომელიც 1000 ჯერ გადავიკითხე, არ მყოფნის. აი ეს რამდენად რეალურია ის ფაქტი, რომ ხშირად მეორეჯერ წიგნის საკითხვის დროს სულ სხვა ემოციები და სულ სხვა აღქმა მოდის ამ ავტორის. ეს ასეა თუ იგივე განცდები რჩებათ ხოლმე საინტერესო. ნახეთ, აი ხშირად შემხედრე ადამიანები, ვინც ერთი და იგივე წიგნს თავიდან კითხულობენ და რაღაც ახალ დეტალებს აღმოაჩენენ ხოლმე. ჩემთვის აკვიატებული წიგნი არის ბულგაკოვის ოსტატი და მარგარიტა, რომელიც
აი ვერ მოვთვლი რამდენჯერ მაქვს წაკითხული და ყოველ ჯერზე რაღაცა ახალი მიგნებებია, ახალი პასაჟებია, მოდის ახალი სურათები ცოცხლდება ჩემში და ისეთ საკითხებზე მაფიქრებს, რაზეც შესაძლოა მანამდე კიდევ არ ჩავსულვარ იქ სიღრმეებში. და ასეთი წიგნი არის ახლა აღდგომის დღეებია და ვიტყვი წმინდა წერილი, ბიბლია, წერილები და ვფიქრობ ფსალმუნებზე დიდი პოეზია არც დაწერილა. დავითის ფსალმუნებზე დიდი ქებათა ქებად, ეკლესიასტე და აი არ ვიცი, იქ ბუდისტური დოკუმენტური მასალა ვახსენე, ისიც აღმოსავლური თემებით უსაინტერესო ესეა. აი ჩვენს წინ როგორ შეიძლება ადამიანს კონდეს მოწყენა, როდესაც არსებობს ჩვენ სოფლიოში უნიკალური აი არ მინდა გამორჩეს ჩემი უსაყვარლესი ნაწარმოები სერვანტესის დონ კიხოტი, რომელიც არასდროს არც ერთ დროში აქტუალობას არ დაკარგავს და სოფო სანამ გაგიშვებთ თუ თქვენი სურვილი იქნება რა თქმა უნდა და გაქვთ ამისინება რომ წაგვიკითხოთ ან თქვენი დაწერილი ან თქვენი საყვარელი სიამოვნებით წავიკითხავ ჩემს დაწერილს კი ბატონო წავიკითხავ ტექსტს, მე მგონი ბევრი ვიფიქრე თუ მეტყვიან რა წავიკითხავ მეთქი, მაგრამ ხო, გადავწყვიტე წამეკითხა, არსებობს ასეთი ფესტივალი და ლიტერატურული კონკურსი ქუჯი, სადაც ფინალში მოხვდა ეს ლექსი. სამშობლოს ცაზე, ყვავთა ჩხავილს ვუსმენს საზარელს, კოშმარულ სიზმრებს დაუჯდომელ ლოცვით ვამშვიდებ. ლოდი გასწიე ანგელოზო შეხსენ ლაზარე ნურაფერს ჰკითხავ და ნუ ეტყვი აღმდგარს მაშინვე მდოგვისოდენ არ წმენა მოსჩანს როგორც ატომი დაშლილია და ვეღარ ერწყმის ებმის იონებს ცაგაილია გაიფანტა ირმის ნახტომიც ამ რუხიცის ქვეშ თავსისებ გრძნობ როგორც იონა ნინევიაში ვერ შესული მოძღვრად ქადაგად რომელმაც ყოფნა ამჯობინა თევზის მუცელში ამაოებას რომ დასდევს და დაჰქრის ქარდაქარ რჩება უფლისთვის მიუწვდომელ ფერშეუცვლელი თვით სიტყვამ ბაგე გაიხსნა და ბრძანა გამოდი 4 დღის მკვდარი სახვევებში წარსდგა ლაზარე უფალო იქნებ მეც მომისწრო აქ საღამომდის შენი მშვიდობით დედამიწა შეაზანზარე ვიდრე ბოლოჯერ ჩახბერავდეს საყვირს მიქაელ ღრმა ძილით მძინართ გაგვაღვიძებ და კვლავ გვიშვილებ პატარძალივით რომ მოგვირთავ ახარი ისრაელს სხეულებს სულით დაგვიფარავ სრული სიშიშვლით მანამდე მოდი გაბრიელ და მაცნე ამბავი ხედავი იესოს გამოუდგნენ მართა მარიამ 4 დღის მკვდარი და მარხული ენა ანბანი გამოვა უფლის ბაგეთაგან როგორც არია უღრმესი მადლობა სოფო უდიდესი ემოცია ენერგეტიკა კი ბატონო კი ძალიან დიდი მადლობა დიდი მადლობა ვიღებთ საყვედურს როცა თავდაპირველად გითხარით რატომ დამივიწყეთ ამიტომ ხშირად დაგპატიჟებთ ძალიან დიდი მადლობა რომ დრო დაგვითმოთ კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღეს და ჩვენ რამდენიმე წამში ისევ დავბრუნდებით Jetzt. დავბრუნდით ისევ. დავბრუნდით ღია ეთერს და ასევე დღეს აღინიშნება ინგლისური ენის საერთაშორისო დღე. სანამ სტუმარს მოვიწვევ, რამოდენიმე საინტერესო პასაჟს მოგახსენებთ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. დღესდღეობით ესე კი აღმოჩნდა, რომ ინგლისური ენა ყველაზე უხსიტყვიან ენას წარმოადგენს და დაახლოებით მასში 800,000 სიტყვა. ასევე ამ ენაზე მოსაუბრეთა ლექსიკონი შემოიფარგლება 800,000 სიტყვის გარდა მხოლოდ
12,000-დან 20,000 სიტყვამდე. ხოლო თუ მაგალითად ადამიანს მიჩნეულია რომ 1500-დან 2000 სიტყვამდე ინგლისური ენის სიტყვათა მარაგი აქვს, მას შეუძლია თავისუფლად ისაუბროს ინგლისურ ენაზე. ესე იგი საერთოდ ჯამში 400,000 ადამიანისთვის მშობლიურ ენას წარმოადგენს ინგლისური ენა, ხოლო 1 მილიარდისთვის მეორად ინგლისურ და სასაუბრო ენას წარმოადგენს. ამ ყველაფრისგან გამომდინარე, მაინც ინგლისური ენა აღმოჩნდა, რომ სოფლიოში მესამე ენად მიიჩნევა გავრცელების კუთხით ჩინურისა და აბა სოფო თუ გამოიცნობ ესპანურის შემდეგ. მოკლედ, ენაზე ვისაუბრებთ ჩვენ დღეს, ინგლისურ ენაზე, რა თქმა უნდა, ქართულ ενას არა აქვს ალტერნატივა, გამომდინარე იქედან, რომ დამწერლობა გვაქვს უნიკალური, უპირობოდ, რა თქმა უნდა, მსოფლიოს დამწერლობას შორის შევდივართ ჩვენ და ამ დღესთან დაკავშირებით საინტერესო სტუმარი ყავს მოწვეული ნათია მეგრელიძე, ინგლისური ენის პედაგოგი. მობრძანდით ხალბატონო ნათია, გამარჯობათ. გამარჯობათ. Good afternoon. ხო, ესე იტყვიან ხოლმე დღის ამ მონაკვეთში გილოცავთ დღევანდელ დღეს საკმაოდ პოპულარული ენა გახდა საქართველოში ინგლისური ენა განსაკუთრებით ახალგაზრდა თაობაში და მიხარია რომ საერთაშორისო ენა რომელიც მიჩნეულია მსოფლიოში საერთაშორისო ენად ჩვენს ქვეყანაშიც პოვა გავრცელება ჩვენს ნიჭიერ ახალგაზრდებში საერთოდაც ესეთი ფრაზა რამდენი ენაც იცი იმდენჯერ კაცი ხარ ხო ესე გვსმენია და მნიშვნელოვანია ჩვენმა მომავალმა თაობებმა რა თქმა უნდა ქართული უნდა დავაფასოთ და პირველ რიგში ქართული ენა უნდა გვიყვარდეს და გრამატიკა რომელიც უნიკალურია და მოქნილია უნდა ვიცოდეთ ზედმიწევნით და შემდეგ უკვე ინგლისური ენა რომელიც მიჩნეულია საერთაშორისო ენად უნდა შევისწავლოთ იმისათვის რომ ჩავერთოთ გლობალურ პროცესებში. მოდით თქვენ გითხარით საიდან დაიწყო თქვენი შეხება ინგლისურ ენასთან, როდის დაინტერესდით ამენით, მოგვიყევით თქვენეული ისტორია ყურადღებით მოგისმენთ. სიმართლე გითხრათ, ჩემს ბავშვობაში ინგლისური ენა არ იყო ესეთი პოპულარული, სკოლებშიც მოგიხსენებათ, ძალიან დაბალ დონეზე იყო სწავლების ხარისხიც, მეთოდებიც ყოველდღე. რომელი ენა იყო მაშინ პოპულარული? უფრო დომინანტი ცხადია რუსული ენა იყო მაშინ. გერმანულიც როგორც ვიცი ხო თუ? ჩემ სკოლაში არა, ჩვენ ინგლისურს სწავლობდით, თუმცა ეს არ იყო ეს სწავლების მეთოდები და ეს მეთოდები, რომლებსაც დღეს ძირითადად რუსული ენა ითვლებოდა მაშინ. ძირითადი ენა იყო რუსული ენა, თუმცა ჩემი ინტერესი ინგლისური ენის მიმართ აი თანამედროვე მოვლენების შემდეგ, აი როდესაც უკვე ეს გლობალიზაციაში რაღაც ნაწილი გავხდით გლობალური მოვლენების, აი აქედან დაიწყო ჩემი ინტერესი და ცხადია, გადაწყვეტე რომ დავსულიყავი ამ მიმართულებით. დიახ. ეს მოხდა სკოლის ასაკში, კი ბატონო, სკოლის ასაკში. პირველი კითხვა, რომელიც ყოველთვის აინტერესებს დამწყებ ინგლისურის მცოდნეს, ისევე როგორც ნებისმიერი უცხოერის, ეს რამდენად რთულია სასწავლად ეს ენა. განსხვავებით ქართული გრამატიკისგან. რამდენ ხანში შევისწავლი სალაპარაკო ინგლისურს? აი, სოფოს აინტერესებს. ეს იცით როგორი რაღაცა ამაზე ფიქრი რომ ეხლა რამდენად რთულია, როგორ შეიძლება, ამას ალბათ უფრო ზრდასრული ადამიანები ფიქრობენ ამ ყოველივე. აი ბავშვებში მოსწავლეებში ეს რაღაცა არ არის, იმიტომ რომ მოსწავლის შემთხვევაში ყველაფერი ხდება ბუნებრივად. აი ზრდასრული კი ბატონო. თუმცა შეიძლება ვთქვათ, რომ ქართულ ენაზე მეტად რთული არ არის ინგლისური. გეთახმებით აბსოლუტურად. იმიტომ რომ ქართული ენის გრამატიკა არანაკლებ რთულია და ქალბატონათია საინტერესოა როგორ შეიცვალა ინგლისური ენის სწავლების მეთოდიკა დღეს სკოლაში, იმიტომ რომ ჩვენ ხო ხშირად საუბრობთ ინტერნეტზე, სოციალურ ქსელებზე, კომპიუტერულ თამაშებზე, გასართობ მულტფილმებზე, რომლებიც უმრავლესობაც არის ინგლისურ ენაზე. მანამ სანამ ბავშვი სკოლაში შედის, მან უკვე იცის ინგლისური, ხო, ამ რაღაცა გარკვეული აქტივობების დახმარებით და რაღაცა ფუძე აქვთ უკვე რომ შედიან, ხო? საფუძველი, კი ბატონო. აი როგორ იყო ადრე და როგორ არის ახლა? აი მიდგომები თუნდაც პედაგოგისა და მოსწავლის შორის, მოსწავლესა და პედაგოგს შორის, როგორი აქტივობები გაქვთ ხოლმე დაგეგმილი? დიახ.
ძალიან კარგი შეკითხვაა. იმდენად რამდენადაც მიდგომები და აქტივობები აბსოლუტურად განსხვავებულია, იმიტომ რომ ამის შედარებაც კი არ შეიძლება მე-20 საუკუნის მიდგომები და 21 საუკუნეში მოგეხსენებათ ციფრული თაობა გვყავს ბავშვები, რომლებიც მათ უკვე ძალიან კარგად იციან და ის კი არა და შეუძლიათ გაარჩიონ რომელმასთან გვაქვს წარმოთქმა ბრიტანული ამერიკული დიახ იქ როგორ უნდა გამოთქვა ძალიან კარგი ბავშვები მოდის ძალიან კარგი თაობა მოდის ძალიან ბევრი რამ იციან თუმცა ამავდროულად აქ მეორე საფრთხე იჩენს თავს რომ შეიძლება მათ რაღაც მომენტში ინტერესი ჰქონდეთ რაღაცის მიმართ დაკარგული, აი რაღაცა მარტივი სიტყვების მიმართ დაკარგული, მათ არ ჰქონდეთ ელემენტარულად წერითი უნარები, ესე განვითარებული ისე როგორც საჭიროა, ამიტომ ვართ ჩვენ, ცხადია, რომ ჩვენ ისეთი აქტივობები უნდა განვახორციელოთ, რომ ყველა ტიპის მოსწავლის ჩართვა შევძლოთ და ამას ყოველივეს, რა თქმა უნდა, ამაში ხელს გვიწყობს ის რესურსი, რომელიც ჩვენ გვაქვს. კი ბატონო. დიახ, ციფრული რესურსი, რომელიც თავის თავში გულისხმობს დიფერენცირებულ მიდგომას, იმიტომ რომ იქ შეგიძლია აქტივობების ააგო, რომ ყველა მოსწავლე ჩართო, ყველა ტიპის მსწავლელს გაუჩინო ინტერესი და ჩართო სასწავლო პროცესის შესაბამისად, რომ აი შედეგი მიიღო ისეთი, როგორც ქონდა დაგეგმილი. როგორ გეხმარებათ აი ეს ციფრული სამყარო თქვენ სწავლებაში, იმიტომ რომ მე ვიცი, რომ დაბალ კლასებში არსებობს აუდიო მოსასმენი გაკვეთილები, რომლის დახმარებითაც შემდეგ ბავშვები ბრუნდებიან კლასებში და მსჯელობენ, ან საზეპირო აქვთ ეს, მაგრამ აი ეს მთავარი ხიბლი ის არის, რომ ბავშვები უსმენენ და აი ეს სმენა რამდენად კარგია, რას ავითარებს და როგორ ეხმარება თუ არა უკეთ შესწავლაში. თქმა უნდა, ეს აუცილებელია. აუდიო-ვიზუალური მასალა, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია, წიგნის რესურსი, რაც ჩვენს გვაქვს, იმას თავისთავად მოყვება, თავების მიხედვით არის ეს ყველაფერი ვიდეო-აუდიო მასალა მოწოდებული, რომელიც არის არა უბრალოდ მასალა, არამედ რაღაც კონკრეტული სიტუაციური მასალა არის, რომელიც ბავშვს არ არის ის უბრალოდ ანიმაცია. ეს არის რეალური ვიდეო, სადაც ბავშვები ხედავენ, როგორ მოყავთ მაგალითად მოსავალი სხვა ქვეყნებში ბავშვებს, აი სკოლის ბაღებში რა ხდება, აი როგორ აწარმოებენ დაკვირვებას, აი ეს სიტყვები, ის ლექსიკური ერთეულები, რომლებსაც გავდივართ რაღაც იუნიტის ფარგლებში, ხო, თავის ფარგლებში, აი ამ ვიდეო მასალაში არის ძალიან კარგად, ესე ვთქვათ, დალაგებული, როგორც ლექსიკური, ესე გრამატიკული თვალსაზრისით და ესე ვთქვათ, ეს ბავშვი შემოესწავლება. ეს კი არა, მოდი ახლა შენ ეს დაიზეპირე, დაჯექი და ისწავლე, არა. ეს თავისთავად ხდება ბუნებრივად და რაც ძალიან ზრდასრულ ასაკში რა პერიოდშია შესაძლებელი ინგლისური ენის სასაუბრო დონეზე შესწავლა? ზრდასრულ ასაკშიც არის შესაძლებელი თავისთავად, თუმცა მე მაინც ვფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ადრეული ასაკიდან უფრო მარტივად, უფრო ბუნებრივად ხდება. აი რაღაც დასრულები თქვენი კითხვიდან გამომდინარეც ნახე, ზრდასრულები იმას ფიქრობენ, ნახეთ, ეხლა ეს რამდენად რთული იქნება, აი როგორი გრამატიკული წყობა, როგორი სტრუქტურა, როგორი ამაზე მეტად ფიქრობენ ზრდასრულები. ბავშვები ამაზე არ ფიქრობენ, ხო? და ეს უფრო ბუნებრივად ხდება. სხვათა შორის უნდა აღვნიშნო, ახლა ზრდასრულები რომ ახსენე გიორგი, საჭიროებამ რომ მოიტანა მამაჩემმა 50 წლის ასაკში შეისწავლა თუ არ ვცდები სალაპარაკო ინგლისური, ხო? და ამიტომ ვიძახ რომ არასდროს არ არის გვიან ნამდვილად ადამიანის შესაძლებლობები ჩვენი ამოუწურავია ისე რომ ნამდვილად ნებისმიერ ასაკში თუ კი ადამიანს სურვილი აქვს, ოღონდ ეს უნდა იყოს, რა თქმა უნდა, თავისი ინტერესის სფეროდან გამომდინარე, ბუნებრივად მოხდეთ მის შემთხვევაშიც. ნახეთ, აი თუ მაგათად ფეხბურთი აინტერესებს, შეუძლია რომ უყუროს რაღაცა იცით რა მაინტერესებს ქალბატონათია, ჩვენ ძალიან ხშირად საუბრობთ ხოლმე, რომ ქართულ ენას გარკვეული პრობლემები ექმნება ცვლილებებთან ერთად, რა თქმა უნდა, ეს თანამედროვე ცხოვრება მოიტანს რაღაც უარყოფით შედეგებს. ხშირად საუბრობთ ხოლმე, რომ ვამახინჯებთ სიტყვებს. ამ მიმართულებით ძალიან ხშირად მსმენია და უკვე ფაქტიც არის, რომ ინგლისურ ენასაც გარკვეული რაღაცა საფრთხეები აქვს, რაღაცა პატარ-პატარა პრობლემები გამოჩნდა ის სიტყვებთან დაკავშირებით. თუ მანამდე ადრე სრულად საუბრობდით და სიტყვას ვასრულობდით, ახლა რაღაცნაირი შემოკლებული სიტყვები შემოვიდა. აი განსაკუთრებით მოზარდებში არის ეს და ამახინჯებს თუ არა ეს ინგლისურ ენას და აი ამ მიმართულებით შეექმნა თუ არა უკვე ამინასაც პრობლემები.
მე ვფიქრობ, რომ გლობალიზაციის ეს არის მომენტი ეს ყოველივე რამდენად ამახინჯებს ახლა ეს ენას არც იქნება უფრო ამრავალფეროვნებს უფრო ამარტივებს უფრო ესეც ხდის სხვა ერებისთვის უფრო მარტივად აღსაქმელს ხდის არ ვიცი იცით ეს ძალიან ისეთი გლობალური თემა და ღრმა თემა არის და ცხადია შეიძლება რაღაცა ლიტერატურული ენის რაღაც სტრუქტურული თვალსაზრისით კიდეც ამახინჯებს მაგრამ მეორე მხრივ უფრო კარგია და უფრო მარტივად აღსაქმელს ხდის ამ ენას კი ბატონო ინგლისური ენა მომავალი თაობისთვის კვლავ რჩება თუ არა აქტუალურ ენად ამაზეც რო ვისაუბროთ ხშირად ჩვენ გვესმის რომ აი პოპულარულია უკვე ჩინური ენა ასევე ტრადიციული ენები გერმანული ენები ფრანგული ენები რომელიც ესე იგი ჩვენი მეგზურია ჩვენი ვთქვათ გეოპოლიტიკური თანაცხოვრების ამ სოფლიოსთან ასევე თურქულ ენასაც ფლობს ხოლმე განსაკუთრებით ჩვენს რეგიონში ბევრი ადამიანი მაინტერესებს ვთქვათ იგივე ჩინურ ენასთან რა არის თუ არა კონკურენტი ეს სტატისტიკას რო გადავხედე პირველი 3 ენა გავრცელების კუთხით არის ჩინური ესპანური და ინგლისური ხო ეს განაპირობებს იმას რომ ეხლა ჩინეთი მრავალმილიარდიანი ქვეყანაა ესპანურად საუბრობს მთელი სამხრეთ ამერიკა ევროპის რიგი ქვეყნები ამ კუთხით მაინც ვინ ეკონკურენტება ინგლისურ ენას მომავალში ესე რომ ვთქვა ჩინურის და ესპანურის გარდა თქვენ როგორ ფიქრობთ რომელი ენები უნდა ისწავლოს ქართველმა ბავშვებმა ასეთ ფორმულირებას მე ვფიქრობ მეზობელი ერების ენები აუცილებლად უნდა ვიცოდეთ და რა ჩვენი მეზობელი არის რუსეთი, თურქეთი ამათი ენები აუცილებლად უნდა ვიცოდეთ რაც შეეხება სხვა ენებს თურქულ ენაზე თუ საუბრობს ადამიანი ფაქტიურად აზერბაიჯანულიც ესმის რუსულ ენაზე თუ საუბრობს რუსულ ენაზე თუ საუბრობს მოგეხსენებათ პოსტსაბჭოთა სივრცეში კომუნიკაციის პრობლემა არ ექნება ხოლო თუ ინგლისურ ენაზე საუბრობს ევროპის ქვეყნებში ძალიან ბევრი აი ამიტომ დავამატებ თქვა ამათ გარდა რა მაგრამ მე ვფიქრობ რომ ინგლისური ენა შეიძლება ცოტა ტენდენციური ვიყო ჩემს ფიქრებში თუმცა მე ვფიქრობ რომ ინგლისურ ენას მაინც კონკურენციას ვერ გაუწევს ვერც ერთი ენა იმ ხრივ რომ აი ეხლა თანამედროვე თაობა რომლებიც არიან ესე ვთქვათ ციფრული თაობა არის რომლებიც კითხულობენ ინგლისურად თამაშობენ ინგლისურად აი კომუნიკაციას აზროვნებენ ინგლისურად აი მათთვის სხვა ენა კონკურენტი ვერასდროს ვერ გახდება იმიტომ რატომ ხოს გულწრფელი მინდა ვიყო და მეც გეთახმებით ამ მოსაზრებაში კი ამ თაობას რასაც ვუყურებ მე მგონია რომ სხვა ენა ვერ გაუწევს და შემდეგ რა იქნება ვნახოთ იცი რა რაღაცნაირად ესეთი შეგრძნება მაქვს ხოლმე რომ სადაც არ უნდა მიუხედავად იმისა რომ აი გულწრფელად ვიტყვი ხა მე ვერ ვიტყვი რომ ძალიან კარგად ვიცი ინგლისური და შემიძლია თამამად ვისაუბროთ თუმცა მე ვიცი შენი ინგლისური გიორგი დაახრთოვანებული ვარ მაინც მგონია რომ აი სად უნდა მოხვდე რომ დაიკარგო როცა ინგლისური იცი რა თქმა უნდა ისე რა თქმა უნდა იმ ენებზე რაზეც ახლა ჩვენ საუბრობდით ეს არის რუსული იქნება თურქული იქნება ფრანგული იქნება ესპანური იქნება თუ ჩინური რა თქმა უნდა არ არის ცუდი და ძალიან კარგია ხო თუ გვეცოდინება მაგრამ ინგლისური მაინც მე მგონია რომ მოწინავე მე აქტუალებული დავრჩი სოფომ რო აღნიშნა მამა 50 წლის ასაკში შეისწავლა ინგლისური აქედან მოვიკითხავთ და მიულოცავთ ინგლისური ენის საერთაშორისო დღეს ოჯახ მამას საერთაშორის გიორგი ბარემ აქვე ვიტყვი ახლა ჩემი გოგო როგორც ყველა ბავშვი და ყველა ჩვენი შვილი მოზარდები ხარტად ითვისებენ ყველაფერს ძალიან კარგად იცის უკვე ინგლისური მიუხედავად იმისა რომ სკოლის ის არ აქვს საბაზისო შესწავლა, იმიტომ რომ მანამდე იცოდა უკვე ინგლისური სანამ სკოლა შევიდა და ასევე რუსული, ნუ ქართული რა თქმა უნდა, ყოველთვის ვეუბნებოდი რომ ჯერ ქართული ისწავლე ძალიან გთხოვ და მე ისწავლე უცხოენა ამას მივახციე, მაგრამ ეხლა რატომ გამახსენდა მამასთან შედარებით. მამა ჩემი როცა მაგალითად მის თანამშრომელს ტელეფონზე ესაუბრება ინგლისურად, ვარბარებს ვა ბაბუ მალადეც უკვირთ რომ აი რანაირად შეუძლია მაგალითად უკვე ასაკში შესულ ადამიანმა ისაუბროს ინგლისურად თავისუფლად. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა თქვენ მოწვევით. მიულოცოთ ყველას ინგლისური ენის საერთაშორისო დღე. ქალბატონი ნათია მეგრელიძე გახდათ.
ჩვენი სტუმარი. მადლობა მოწვევისთვის. მადლობა. და ჩვენ რამდენიმე წამში ისევ დავბრუნდებით. დავბრუნდით ისევ პირდაპირ ეთერში და გადაცემას ვაგრძელებთ ძალიან საინტერესო თემით. ამჯერად ჩართვით უნდა შემოგვიერთდეს ნონა მგზავრიძე და უნდა გვიამბოს თუ რა სიახლეები აქვს თეატრის თოჯინების თეატრის გასტროლები. ხო, უпростоრად რა თქვა ნონა მგზავრიძე ვამოგზაურე. ახლა მესენჯერ ჩართვით უნდა შემოგვიერთდნენ. ირაკლი კიკვაძე, თოჯინების თეატრის დირექტორი და სალომე ცაგურია, მსახიობი, ისინი იმყოფებიან გასტროლზე. თოჯინების თეატრმა ჩვენთან დაანონსა, რომ გასტროლებზე უნდა წასულიყვნენ ბულგარეთში. მოგესალმებით, როგორ გესმით ჩვენი? რა სიმწვანეა თქვენ სირგლივ, მეგობრებო? მიეთვალიერებია. სიმწვანე ნამდვილად არის და ნამდვილად ლამაზ ქალაქში იმყოფება. მე მინდა რეჟისორს ვთხოვა, რომ თუ შეიძლება, რომ ხმა აუწიოს, რომ კარგად გავიგოთ მათი. ირაკლი, მოგესალმებით, ესე იგი. კიდევ ერთხელ შორეული ბულგარეთიდან გვესმის თქვენი ხმა და მოგვიყევით თქვენი გასტროლის შესახებ, მასპინძლობის შესახებ, იქაური პუბლიკის შესახებ, ყურადღებით მოგისმენთ მე და სოფო და ჩვენი მაყურებელი. რა სპექტაკლით ხართ წასულები ასევე? მოგესალმებით. ვიმყოფებით ძალიან ლამაზ ქალაქში, ბულგარეთში, ქალაქ იამბოლში, უკვე მესამე დღეა. ეს არის საბავშვო ფესტივალების ფესტივალი, საბავშვო თეატრების ფესტივალი. სადაც დადგენილი ვართ სპექტაკლის გაუწევათა ქვეყანაში და არის ძალიან საინტერესო მაყურებელი, ძალიან საინტერესო თეატრები წარმოდგენილი. და ვფიქრობ, კიდევ ერთი ლამაზი დღეები შეემატება ჩვენ თეატრის მსახიობებს ამ გასტროლით. ირაკლი, სალომესთან გადავიდეთ კითხვით, როგორია სალომე, ვთქვათ, შინაური სცენის შემდეგ წარმოაჩინო ჩვენი თეატრი უცხოურ სცენაზე, გაგვიზიარე შენი შთაბეჭდილებები და ემოციები. პირველ რიგში მოგესალმებით. უცხო ქვეყანაში როდესაც მიდიხარ, ძალიან დიდი პასუხისმგებლობა გაქვს, რა თქმა უნდა. ძალიან ვღელავთ და ვფიქრობ, როგორ მიიღებს მაყურებელი ჩვენ სპექტაკლს და ვფიქრობ, რომ დადებითად მიიღებენ, იმიტომ რომ სპექტაკლი ისეა წარმოდგენილი, ძალიან მარტივი ენით არის გასაგები, თუნდაც ბავშვისთვის ან მოზარდისთვის, რა ხდება სპექტაკლში და რა ისტორიის მატარებელია, რა არის აუცილებელი და სათქმელი ამ სპექტაკლი. ვფიქრობ, ძალიან კარგად მიიღებს მაყურებელი და ძალიან დიდი ემოციები მაქვს, ნერვიულობ, რა თქმა უნდა და იმედი მაქვს, რომ ყველაფერი კარგად იქნება. ირაკლი, საინტერესოა ადგილობრივი დროით რომელ საათზე დაიწყება სპექტაკლი, იმიტომ რომ საზოგადოებრივი მაუწყებელი, როგორც ვიცით, გადაიცემა თანამგზავრზე შესაბამისად ადგილობრივი ქართველები თუ ცხოვრობს, თქვათ, ვინმე კონკრეტულად, სადაც თქვენ იმყოფებით იმ ქალაქში, დარწმუნებული ვარ, მოისმენს და მოვა თქვენ სპექტაკლზე. მოგვიყევით პრემიერის დღე, დრო, საათი, რათა გადავცეთ შესაბამისი ინფორმაცია ემიგრანტებს. დიახ, ჩვენი სპექტაკლი გაიმართება დღეს 19 საათზე, ბულგარეთის დროით, ხოლო ჩვენი დროით გაიმართება 20 საათზე. ვფიქრობ, რომ ქართველი მაყურებელი ჯერ არ შეგვედრია აქ, მაგრამ თორემ მოუწოდეთ, რომ მოვიდეს ჩვენ სანახავად, ძალიან გაგვიხარდება და ველოდებით ძალიან კარგ შეფასებებს, დადებით ემოციებს მაყურებლიდან, ისედაც ძალიან კარგი ატმოსფეროა, სადაც ვიმყოფებით და ვფიქრობ, კიდევ უფრო გავალამაზებთ ამ ფესტივალს ჩვენი აქ. ირაკლი, 2-20 სიტყვით გითხარით მასპინძელი მხარის შესახებ, თუ მოხდა გარკვეული სახის კონტაქტების დამყარება, რათა მომავლისთვის ბულგარული მხარე და ბულგარული საბავშვო თეატრი იხილოს ჩვენმა ბათუმელმა პატარა მაყურებელმა ჩვენს ქალაქში. მოგეხსენებათ, ფესტივალი არის
ასევე ყველაზე დიდი მნიშვნელობა აქვს ფესტივალს იმ განხრით, როდესაც ჩვენ გავდივართ სხვადასხვა კონტაქტებზე და ჩვენ გვაქვს შეგახსენებთ, რომ ჩვენ გვაქვს ჩვენი საერთაშორისო ფესტივალი, სადაც ყავს კონკრეტული სხვადასხვა ქვეყნიდან თეატრები და მათ შორის წელს ეყოლება ალბათ იმედია ბულგარეთიდანაც, იმიტომ რომ აქ ძალიან განვითარებულია საბავშვო თეატრები, ამ ქალაქში არ დარდება ეს ფესტივალი, სხვადასხვა ქალაქებში დარდება ბულგარეთში და ცდილობენ უფრო და უფრო მეტი პოპულარიზაცია გაუკეთონ საბავშვო სპექტაკლებს. ირაკლი, ხომ არ დაანონსებდით უკვე მომდევნო სიახლეს ან გასტროლს, რომელიც აგეგმილი გაქვთ სამომავლოდ? რა თქმა უნდა, გაგიანონსებთ ჩვენ ყაზახეთში 20 მაისს მივემგზავრებით ქალაქ ალმა-ატაში, სადაც ტარდება თოჯინური ფესტივალი და ვღებულობთ მონაწილეობას სპექტაკლით ოჯახი. ნიკოლოზ საბაშვილის და ჩემი სპექტაკლი. შვენიერი, წარმატებას გისურვებთ. დიდი მადლობა. მალე დაგვიბრუნდით და აქ სტუდიაშიც გელოდებით სიახლეებით. გისურვებთ ბულგარული პუბლიკა ერთი ხელმოსმით დაგეპყროთ ისე. დაგაფრთხოვანოთ და ეჭვი არ მეპარება, ასე იქნება. მადლობა ირაკლი, მადლობა სალომე. დაგამშვიდობებით. სხვათა შორის თოჯინების თეატრი ძალიან ანებიურებს მოზარდებს სპექტაკლებით, არაჩვეულებრივი სპექტაკლები იდგმება ამ თეატრში და მე დარწმუნებული ვარ, რომ ქვეყნის გარეთაც გვასახელებენ და არაერთხელ დაბრუნებულან დიდი წარმატებებით. მოკლედ, სულ ეს იყო დღეს. მე მგონი საინტერესო თემებზე ვისაუბრეთ. სოფო შაიშმელაშვილი და გიორგი წულაია ვიყავით თქვენთან ერთად. კი ბატონო, მადლობა ყურადღებისთვის, მადლობა რომ დაგვითმეთ, დრო დაიყავით ჩვენთან ერთად საათნახევრის განმავლობაში. დიდი შესვენება, ხვალ დაგიბრუნდებათ ჩვეულ დროს ისევ პირველ საათზე. აბა დროებით. ნახვამდის.